60 წლის მამაკაცი თაბლოხევის შეტევებით, რომლებიც კვირაში ერთხელ მაინც ჰქონდა. სხვა ჩივილები არ აქვს. ფიზიკური გამოკვლევით არღვევები არ გამოვლინდა. დაეხმარება თუ არა ერთოკარდიოგრამა დიაგნოზის დასმაში. ამ ჩვენ უნდა გავარკვიოთ თაბლოხევის ეპიზოდი არის ნევროლოგიური თუ კარდიოლოგიური გენეზის. Როგორც ხედავთ, გულის რიტმი არის სინუსური, რეგისტრირდება დადებითი, უნიფორმული პეკპილები ყოველი QRS კომპლექსის წინ. Გულის სისტემის სიხშირე შეადგენს 100 წუთში, ვინაიდან RR ინტერვალი თოდება 3 დიდ კვადრატს. 300 გეყოფილი 3-ს. გულის ერთული ხერხი გადახრილი არის მარცხნივ, გვაქვს უარყოფითი QRS კომპლექსები მეორე, მესამე განხრებში, ღრმა ესკვილებით. თანაც ხედავთ, რომ აქ პარკოჭოვანი კომპლექსების ხანგრძლივობა არის გაზრდილი, და შეადგენს 4 პატარა კვადრატს, ანუ 160 მილიწამს. გაზრდილი არის არა მარტო QRS კომპლექსი, არამედ EQ ინტერვალიც, ვინაიდან ის აქ შეესაბამება 5 პატარა კვადრატს, ანუ 200 მილიწამს. ნორმის ფარგლებშია, მაგრამ მის უკიდურეს ზედა ზღვარზეა. ვეპირველ განხრაში თქვენ ხედავთ QRS კომპლექსის M ფორმას, ამ ჯერ დარეგისტრირდა პატარა ერკბილი, შემდეგ მცირედ გამხატული ესი, შემდეგ მეორე დიდი ერკბილი. Anu guaqs RSR paterni. Tanats VMX-ze ganxrashi es kvili ares gapartovebuli. Shemichneba tekvilebs inversia AVL-shi, Gunkeres V1-ve, V2-re, V3-me, V4-te ganxrebshi. Ese igi. Gurisetuli khertis martsne gadakhra tekvilebs inversiasan ertat AVL ganxrashi gapartovebuli QRS kompleksebis fonze metqoles imaze rom akaris ისიც გონის მარცხნა ფეხის წინატოტის ბლოკადა. Და ხედავთ მის სხვა ნიშნებსაც. Კერძოდ QRS კომპლექსის QR პატერნს. აი, ცერ გამოხატული Q, შემდეგ დიდი ერკბილი. ანუ ეს კბილების გარეშე. ხოლო მეორე, მესამე და AVF განხრებში ხედავთ QRS კომპლექსის RS ფორმას. პატარა ერკბილი, შემდეგ ხმა ეს. პატარა ერი, შემდეგ ხმა ეს. QRS-ის გარეშე. ვეპირველ განხრაში არსებული QRS კომპლექსის RSR პატერნი ფართო ესკვილთან ერთად VMX-ის განხრაში მეტყველებს ისის გონის მარჯვენა ფეხის ბლოკადას. ამორცვილებას დამატებული გახანგრძლივებული PQ ინტერვალი, რომელიც ნორმის ფარგლებშია, მაგრამ ის უკიდურეს ზედა ზღვარზეა, ასახავს ორ კონოვან ბლოკადას, ანუ ისის გონის ორი ტოტის შეუღლებულ ბლოკადას. PQ ინტერვალი რომ ყოფილიყო ნორმის ფარგლებს გადაცილებული, იქნებოდა 3 კონოვანი ბლოკადა. ესე იგი, რა ხდება ამ პაციენტში? ისის კონის მარცხენა ფეხის წინატოტი დაბლოკილია, ისის კონის მარჯვენა ფეხის დაბლოკილია და ერთადერთი რაც ატარებს იმპულსებს, ეს არის ისის კონის მარცხენა ფეხის უკანა ტოტი. მაგრამ იმაში ჩენენდებულია იმპულსების გატარება, ვინაიდან PQ ინტერვალი არის გახანგრძლივებული. საერთოდ ორ კონოვანი ბლოკადა არ წარმოადგენს კარდიოსტიმულაციის ჩვენებას, თუ არ იქნება შესაბამისი კარგად გამოხატული კლინიკური სიმპტომატიკა. ამიტომაც ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გადაწყვიტოთ, თაბლოხევის ეპიზოდები დაკავშირებული არის თუ არა ინტერმედიებად სრულად რიოვენტრიკულურ ბლოკადასთან, რომელიც ამ ერთოკარდიოგრამაზე არ ჩაიწერა ამ მოცემულ ეპიზოდში. ამიტომაც საჭირო არის ერთოკარდიოგრამის ხანგრძლივი მონიტორინგი ჰოლტერის წესით. Da, ești pe cei leba David Girot, strului atriometricul replocaris epizodii, mai și roțaie cneva pacienți tablu hueva. Mega, uite, oare semn de am pacientis ASAX, anu vine de anisare samus da atatris, dar mi-e tot mai smon crevic nebodi, budmime cardiostimulații isa. Da, scumi sa hai cei leba et cu astro, am ertocardiogramați asa hulico, marțhnațina, hemibloki, existonis, marginea pe his blocadastan. Anu orkonovani blokada.